ყაზბეგში ვართ. როგორც იქნა ამოვაღწიეთ. ძალიან ლამაზია ყველაფერი, გადაბიბინებულია ეს ალპურად მწვანედ მთები და კლდეები დათოვლილია, ჯერ კიდევ შერჩენილია თოვლი და ულამაზესია. კიდე გადავიღებთ თვითონ გარშემო მიდამოს, მაგრამ ვიწყებთ საუზმით, მაისში ვართ. ძალიან საინტერესო რესტორანია, ესეთი მაისი, რომელშიც შარშან პირადად მე ვერ მოვხვდი და წელს გახსნისთანავე მოვაკითხეთ. კატო ვაშატმაძის მენიუა და დავიწყოთ, აბა, გასინჯვით. პირველი არის მხლოვანა. პატარა მხლოვანი, ესე ქვია, ადგილობრივი ყველით, მთის მწვანილის ნაირსახეობა, სალბის კარაქი და კიდე რა აქვს მუსკატი. მუსკატი? მოიცა? ხო, მუსკატი. ნახე როგორი საინტერესო შიგთავსი აქვს, გიждები მხლოვანებს.